მეორე ხარისხის, ადრევე ვენტრიკულური ბლოკადის პირველი ტიპი არასრული ბლოკადაა. მისი სინონიმებია მობიცი პირველი და ვენკებაქის პერიოდულობა. ბლოკადის ეს ფორმა მონიტორზე ყოველ მომდენო ციკლში PR ინტერვალის თანდათანობითი გახანგრძლივებით ვლინდება, რასაც ვენკებაქის ფენომენი ეწოდება. ამ ინტერვალის მაქსიმალური გახანგრძლივების შემდეგ ვითარდება ბლოკადა. PIKBIS აღარ მოყვება QRS კომპლექსი. რეგისტრირდება მხოლოდ პაუზა. ყურადღება მიაქციეთ, რომ ბლოკადის შემდგომი PR ინტერვალი ყველაზე ხანმოკლეა. ბლოკადამდე არსებული PR ინტერვალი კი ყველაზე ხანგრძლივი. ამიტომ გაცილებით ადვილია მობიცის პირველი ტიპის დიაგნოსტიკა, თუ სწორედ ამ ორ PR ინტერვალს შევადარეთ ერთმანეთს. ბლოკადის დროს აუცილებელია წინაგულოვანი და პარკუჭოვანი კომპლექსების თანაფარდობის აღნიშვნა. აქ ის 4:3-ია, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველ 4 PIKBIS-ზე 3 QRS კომპლექსი მოდის. მობიცის პირველი ტიპის დროს PIKBIS-ები ნორმალურია. ყოველი PP ინტერვალი კი თანაბარია. ეს იმას ნიშნავს, რომ წინაგულოვანი რითმი რეგულარულია. მისგან განსხვავებით, RR ინტერვალები არათანაბარია. ანუ პარკუჭოვანი რითმი არ არის რეგულარული. მობიცის პირველი ტიპის მიზეზი შემთხვევათა 70%-ში ატრიოვენტრიკულური კვანძის დაზიანებაა. 30%-ში ზიანდება კვანძ ქვემოთ არსებული გამტარი სისტემა. თუ მონიტორზე QRS კომპლექსები ვიწროა, როგორც აქ, ეს იმის მანიშნებელია, რომ დაზიანება ატრიოვენტრიკულური კვანძის დონეზეა. QRS კომპლექსები გაფართოებული რომ ყოფილიყო, დაზიანება ინფრანოდური, ანუ კვანცქვეშა იქნებოდა. თუ QRS კომპლექსები ვიწროა და პაციენტს ჰემოდინამიკის დარღვევის ნიშნები აქვს, გამოიყენება M-ქოლინობლოკატორი, ატროპინის სულფატი, ან არასელექციური ბეტა-აგონისტი, იზოპროტერენოლი. მათ გამოყენებამდე უნდა დავრწმუნდეთ, რომ პაციენტს არ აქვს მიოკარდიუმის იშემია, ან ინფარქტი. ეს იმიტომ, რომ არ გამოიწვიოთ კიდევ უფრო მძიმე პარკუჭოვანი არითმიები. თუ პარკუჭოვანი კომპლექსები ამ დროს ფართოა, ან არის ქრონიკული ბრადიკარდია, გულისუკმარისობა, ან ეს ბლოკადა მიოდისტროფიებით არის გამოწვეული, მაშინ საჭირო გახდება კარდიოსტიმულატორის იმპლანტაცია.